მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. თემა იქნება ასეთი: ტოქსიური ურთიერთობა. Რა ეშველება თქვენს ურთიერთობას? დარჩება ასე ტოქსიური თუ ეშველება რამე? აბა ვნახოთ. Რაში მდგომარეობს თქვენი ურთიერთობის ხსნა? Რამდენად ჩანს თქვენი ერთად ყოფნა მომავალში და რამდენად დათბება თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ. Რამდენად განიკურნება, უფრო სწორად, რამდენად განიკურნება თქვენი ურთიერთობა, აი ასე ვთქვათ. Როგორ გხედავთ თქვენ პირადად? თქვენ პირადად როგორ გხედავთ სალვადორ დალის ტარო? ვნახოთ აბა. Როგორ გხედავთ თქვენ პირადად სალვადორ დალის ტარო? Არავითარი წინსვლა არ გაქვთ. Ხართ ერთ ადგილზე, არც იქით, არც აქეთ. Რაღაც სტაგნაციური მდგომარეობა, განვითარება არ არის. Არც ამ ურთიერთობაში, არც ისე, არც ასე, არც ფინანსურად. ფინანსურადაც გეშლებათ ხელი, თქვენ წარმოიდგინეთ. აი ეს სიხარული, რომელიც უნდა მოსულიყო თქვენთან. Სიხარული, რომელიც უნდა მოსულიყო თქვენთან. წესით თქვენს ბედის ხაზზეა. Მაგრამ გიშლით ხელს აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით არის. Მოკლედ ეს პიროვნება მთლიანად ცვლის თქვენი ცხოვრების კურს, ასე ვთქვათ, კურსი, გზა. შეცვალა აი ამ პიროვნებამ თქვენი ცხოვრების გზა. Ეხლა ეს სცენარი უკვე დაწერილია, ბედის წერა, რასაც ქვია. ბედის ხაზი, ეს სცენარი დაწერილია. ვარიანტების შეცვლა შეგვიძლია ჩვენ. Თქვენ უნდა შეცვალოთ კურსი. Ან უნდა გამოყვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ან რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ. ასე გაგრძელება თქვენთვის აღარ შეიძლება. ეს არის სტაგნაციური სიტუაცია და უკან-უკან მიდის თქვენი საქმე. ყველა მიმართულებით. ვნახოთ ახლა კონკრეტული პიროვნება. კონკრეტული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. Როგორ არის განწყობილი მისი ფიქრები, მისი გრძნობები, საერთოდ რას აპირებს, რა კაცია, ვინ არის? Რა ადამიანია, ვნახოთ. Რა ადამიანია ეს კაცი? ეს ადამიანი, ნახეთ, არის ორგული, რომელსაც ძალიან ადვილად შეუძლია ურთიერთობიდან გასვლა, თუ რამე არ მოეწონა, თუ მობეზრდა ამ ურთიერთობაში ყოფნა, თუ რაღაცა ეწყინა, თუ რაღაცა არესია მოუნა, თუ რაღაცით არ დაკმაყოფილდა. Მოკლედ, ეგრევე შეუძლია გასვლა ამ ურთიერთობიდან. Მოკლედ, ორგული ადამიანია. Მოღალატე. Ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები ერთი ამ პიროვნების მიმართ. Რა გაკავებთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ვნახოთ. Რა გაკავებთ თქვენ ამ ურთიერთობაში? ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? ტოქსიურ ურთიერთობაზე. Და აი ამ ურთიერთობის ასე ვთქვათ, განკურნებაზე, რომ განიკურნოს, გასუფთავდეს ეს ენერგეტიკა, გასუფთავდეს და უფრო სუფთა სიყვარული და სუფთა გრძნობები იყოს აი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ, რამდენად არის ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ, სწორგზაზე. Ну, ურჩია ეს ადამიანი, ნამდვილი ურჩი. Ეს არის მოსათვინიერებელი. Და რამდენად ხართ თქვენ ძლიერი, რომ შეძლოთ ამ პიროვნების მოთვინიერება, ასე ვთქვათ, თქვენ ჭკუაზე წამოყანა. Პიროვნება, რომელიც მოსაწევზეა, ან შეიძლება რაღაც ნარკოტიკებზეა. Აი ნახეთ, აქ ამოვიდა აი ესეთი თასები უჭირავს ხელში. Ამ არგანს სხვანაირად ალქიმიასაც უწოდებენ. Მაგრამ ქვია ზომიერება. ერთი თასიდან მეორე შეასხავს. О, ай, сагаца парвели ангелози. Меоредан изо პირველში. Эс адамიანი არის მოყვარული, ასე ვთქვათ, რაღაცა გამაბრუებელი საშუალებების. Უყვარს. Უყვარს აი ესეთი გამაბრუებელი საშუალებები. Схванаират მას გაუჭirdება აი ამ თავისი კაცრი ხასიათის დამშვიდება, დაოკება.
თვითონაც წვალობს, იცით, აი ამ ხასიათით. ცოდოა ეს ადამიანი. უნდა სწორი, უნდა სწორგზაზე სიარული, მაგრამ არ გამოსდის. Არ გამოსდის რაღაც თავისი ხასიათების გამო. Შეიძლება ეს აღზრდის ბრალიც არის, რა ოჯახში გაიზარდა. Ჩვენ ხომ არ ვიცით. Რა ცხოვრება გაიარა, აი ეს. Ნახეთ, როგორი იმპერატორული ხასიათი აქვს. Უნდა და მორჩა. Აი, ნახეთ, იმპერატორი ამოვიდა. Სურს და მორჩა. Ეს უნდა აისრულოს. Ну, რაღაც აი საერთოდ ზოგადად ვიძახი. Აი ესეთი ტიპია რა. Ეს უნდა აისრულოს. Ნახოთ, აბა სადამდე მივა ეს ადამიანი. Სადამდე მივა, როგორ ხედავს სამყარო ამ პიროვნებას. Ამ პიროვნებას როგორ ხედავს. Საერთოდ აგრესიას მოყვება დეპრესია. Ამ ადამიანში არის დიდი აგრესია. Და აი დეპრესიაში რომ გადავა, ეს ადამიანი გააცნობიერებს ამ თავის აგრესიას, რომელმაც ცოტა რაღაც გაუფუჭა ცხოვრება. Დეპრესია, ნახეთ, დეპრესიაში ადამიანი, რომელიც უკვე ცოტა არის დაბლა დაშვებული. Ხო გესმით, დაბლა დაშვებული და ფიქრობს თავის საქციელზე, თავის წარსულზე და ასე შემდეგ. Მე ვსაუბრობ ადამიანზე, რომლისგანაც მოდის ტოქსიურობა ურთიერთობაში, რომელიც აფუჭებს ურთიერთობას. Ну, ესეთია. ესეთია. Ნახოთ თვითონ პიროვნება როგორია, ბა ნახოთ თვითონ პიროვნება. Იმიტომ რომ აგრესია ზოგადად ეს არის შეძენილი. Შეძენილი თვისება და მის მიღმა რაღაცა იმალება. Მის მიღმა იმალება სუსტი ნებისყოფა. Ადამიანს რომელსაც უნდა რაღაცის მიღწევა და ვერ აღწევს, ხო, ამ დროს ავლენს აგრესიას, იმიტომ რომ სხვა მეთოდებმა ვერ გაჭრა. ვერც ლაპარაკმა, ვერც დაყვავებამ, ვერც ვერა და მიმართავს აგრესიას. ეს ადამიანი არის უნებისყოფო, რომელსაც არ შეუძლია ბოლომდე გაიყვანოს მშვიდად, დიალოგის გზით, რაღაცა თავისი ჩანაფიქრი და მიმართავს აგრესიას. ვნახოთ, აქედან არის მისი ტოქსიურობაც. Ვნახოთ, აბა როგორც პიროვნება, ვნახოთ როგორ ჩანს. Როგორც პიროვნება. Აქ ჩანს ხმლების დედოფალი ჩანს. ხმლების დედოფალი. Შეიძლება მის ცხოვრებაში იყოს უფრო ისეთი პიროვნება ჩანს ქალის სახით, ნახეთ. ქალის სახით. Შეიძლება ეს მისი დედა იყოს. ან ყოფილი საყვარელი, ან ყოფილი მეუღლე. Და ეს ქალი თავის მხრივ არ არის ბედნიერი, უბედურია. Აი ეს ქალი და აი ამისი ზეგავლენა იგრძნობა თითქოს ამ მამაკაცზე. Მისი ზეგავლენა იგრძნობა. მე მაგალითად თქვენს ადგილზე რო ვიყო ამ მამაკაცს ვურჩევდი, რომ ფსიქოლოგთან მივიდეს, დამშვიდდეს, დაწყნარდეს. Მისი პიროვნებისთვის არის პირველ რიგში კარგი, რომ დამშვიდდეს და დაწყნარდეს. Იმიტომ რომ აგრესია ცოტა ცუდი ტონია, ხო? ცუდად ჩანს აგრესია. უნდა დამშვიდდეს. თვითონ პიროვნებისთვისაც კარგია. აგრესია აავადმყოფებს ორგანიზმს. სისხლზე მოქმედებს, პირველ რიგში სისხლზე მოქმედებს. აგრესიის დროს ესე იგი როგორ გითხრათ, თრომბოციტების რაოდენობა მატულობს სისხლში. ამიტომ ხდება, რომ აგრესიის დროს მატულობს წნევა, ემართება ადამიანებს ინსულტი, ემართება ადამიანებს ემბოლია, ინფარქტი და ასე შემდეგ. ძალიან ცუდი აგრესია. დაიმახსოვროთ ხალხო, ცუდი აგრესია. იყავით რბილები, თბილები, მოსიყვარულეები, მიმტევებლები. არ გინდათ ეს აგრესია, არ გინდათ, იმიტომ რომ ღვთის წინაშე ყველანი მაინც თანაბარნი ვართ და თანაბრად მოგვიწევს ჩვენ პასუხის გაცემა ღვთის მიმართ. Და არ გინდათ ეს აგრესია, ნუ იბრძვით. Რას იბრძვით? მოგებულ მაინც არ იქნებით თქვენ, იმიტომ რომ აგრესია ამარცხებს პირველ რიგში თქვენს ფიზიკურ სხეულს და რა მოგებაზეა საუბარი. შეიძლება ვიღაცას გადაუაროთ, გადმოუაროთ, დაჩაგროთ, მაგრამ საკუთარი თავი ამ დროს ნადგურდება უჯრედის დონეზე, დაიმახსოვროთ, უჯრედის დონეზე ნადგურდება მამაკაცებო და ქალბატონებო აგრესიის დროს. ნახოთ, აბა თქვენი გრძნობა ამ მამაკაცის მიმართ. Მიაწვდინეთ ხმა, ნუ იტყვით რომ ტაროლოგმა
Aia se tira gata tkva, erteti daros erteti gashlis dros. Miazdinet hmarom, gautrildes tavisas rom, agresia mas ubravot moklavs da ganadgurebs. Da, garda amisa, ez urtiertobats, ver gautzlebs amden toksiurobas. Hogesmit, ver gautzlebs. Da, unda utkhvat rom, ver gautzlebs mastan tu ase gaagrzelebs. Vnachot, aba perspectiva. Perspectiva am urtiertobis gagrzelebis. Ai am toksiuri urtiertobis gagrzelebis da, rasheilba sheitsvalos. Rasheilba sheitsvalos. Ak chans tuzis monetebi. Tuzis monetebi zalyan kargia. Titkos ragats akhali itsqeba. Titkos ragats gamonateba itsqeba tken tskhovebashi. Sheidzleba. Nebismier dros sheileba adamians tvalebi gaunatsdes da dainakhos tavisi mtsdari nabijebi. Nebismier dros sheileba. Nebismier asakshi. Es arasodes arali guian. Ai nahet, uzis monetebi chans, ak chans gamosavali, rom aris chansit, kvenit oxiuri urtiertoba, ganikurnos, ayam toxinebiskan, rom sats ushreps es adamiani da, shamavsam urtiertobas. Vnachot abar gurgagrzeldeba, ibatono, nahet, aihla ayam orargans gachvenebt da, tkven ertat khart, ert navshi, tkven ertat, ert navshi. Amis mihedvit, aris didi perspectiva rom, damshvides es urtiertoba. Magram damshvideba, ra damshvideb sitsit, jer erti damshvideps mamakats avanqopoba. Avanqopoba zalyan ashinebt mamakatseps. Da sheileba ai aman gamoaphrizlos da sheajanjgharos. Kho, vnakhot aba es aris didi simshvide chans ragatsa pirat sagitkhebshi da dalageba titkos situatsiis. Aba vnakhot ris saphudzelze khteba es dalageba. Ris saphudzelze, ai kho gitkharit. Ama shekhedet. Mogret Salvador Dali, ai ar vitsi ragatsa unikaluri taroa khalkhno. Iset informatsieebs izleva. Ris saphudzelze dalagdeba tkveni urtiertoba. Ama shekhedet. Mama gatsis ragatsa jamtelobis problema. Jamtelobis problema. Ეს ადამიანი, საერთოდ ავანტყოფობა რა არის? Ავანტყოფობა არის განსაცდელი. Ავანტყოფობა არის განსაცდელი, რომელიც მოგვივნინა სამყარო. Ავანტყოფობის 80-90% ეს არის ფსიქოსომატური. Ჩვენი ტვინიდან, ჩვენი აზროვნებიდან, ჩვენი ემოციებიდან, ჩვენი გრძნობებიდან მოდის. Და აქედან გამომდინარე, ავანტყოფობა ამ ადამიანისთვის არის როგორც მკურნალი, მისი სულისთვის არის მკურნალი. Ეს ადამიანი მიხვდება რომ რაღაცა უნდა შეცვალოს, აუცილებლად უნდა შეცვალოს თუ უნდა მას თქვენთან ურთიერთობა. Აუცილებლად უნდა შეცვალოს ამ პიროვნებამ. Წინააღმდეგ შემთხვევაში დაავადმყოფდება და შეიძლება რამეც დაემართოს. Შეიძლება რამეც დაემართოს, გაითვალისწინეთ და ამიტომ თუ გიყვართ ეს პიროვნება, რაღაცნაირად გააფრთხილეთ. Ტაროს ენით კი არა. თქვენი შეგნებული ქალური დიპლომატიური მიდგომით გააფრთხილეთ რომ იზრუნოს თავის ჯანმრთელობაზე რომ აგრესია მოქმედებს უჯრედის დონეზე ჯანმრთელობაზე სხეულზე ფიზიკურ სხეულზე გააფრთხილდით მამაკაცებო საკუთარ ფიზიკურ სხეულს სულის ტაძარს გააფრთხილდით სულის ტაძარს გააფრთხილდით თორემ სული გაგიფრინდებათ არ გაჩერდება თქვენს ავანტყოფ აგრესიულ სულში გაითვალისწინეთ სულს არ მოსონს ასეთი სულის ტაძარი არ მოსწონს ის უგზავნის ფიზიკურ სხეულს სამყარო უგზავნის ფიზიკურ სხეულს აი ასეთნაირად გამოცდებს აბა როგორ ჩააბარებ ამ გამოცდას და იტანჯება ამ დროს სულის ტაძარი ფიზიკური სხეული და მენტალური სხეული კიდე სხვა არის მენტალური სხეული ეს არის სული გაუფრთხილდით თქვენ სულის ტაძარს რომ თქვენ სულს კონდეს ჭურჭელი რომელიც აი ჭურჭელი და აი ამ ჭურჭელში არის თქვენი სული. ხო ხვდებით არა? ამას გვასწავლის ჩვენ ქრისტიანული სარწმუნებაც, ეკლესიაც, მოძღვარიც და ყველა. ხო? რაც შედის მაგალითად ეზოთერიკაც. აი რაღაცით ხო დაინტერესდეთ, ხო? რაღაცით უნდა დაინტერესდეთ. ცოტა ჩაიხედეთ ბიბლიაში, ჩაიხედეთ ტაძარში მიდით, ამას გეტყვით ნებისმიერი მოძღვარი, რომ უნდა გაუფრთხილდეთ საკუთარ ტაძარს და არ უნდა იყოთ აგრესიული. Იმიტომ რომ აგრესია ანადგურებს როგორც მენტალურ სხეულს, ასევე ფიზიკურ სხეულს. Გაუფრთხილდეთ თქვენ სულის ტაძარს, საერთოდ ადამიანებო.
Agresia clavs. Agresia clavs. Nu iknebit toxiurebi. Nu gaumtsarebt tsxebs tsxovrebas. Iqavit mshvidebi, iqavit itsxovret siqvarulshi da svatsats miecit sashualeba rom iqunen damshvidebulebi tkventan ertat. Nu moushamavt tsxebs tsxovrebas mamakatsebo. Da kalbatonebots ratkma unda. Tkventvisats vambob amas, sheilba kalbatonits iqos agresiuli. Ratomats ara, sheilba kalidan modiodes toksiuroba ase vtkvat. Urtiertobaში, როგორ არ შეიძლება. Მოკლედ, შემოკარგებო, ჩვენ ვისაუბრეთ ტოქსიურ ურთიერთობაზე. Რა შანსებია, რომ აი ეს ურთიერთობა განიკურნოს, გალამაზდეს, სიყვარულით აღივსოს, ხო? Რა შანსები? Არის შანსები. Არის შანსები იმ შემთხვევაში, თუ შეიცნობთ საკუთარ თავს, თუ დაფიქრდებით, თუ მოახდენთ გადაფასებებს და თუ დაფიქრდებით იმაზე, რომ რა მოგიტანათ თქვენ აგრესიამ და საით მიყავ ხართ. Ai tu tkve amaze dapikrdebit ukve, es imas nishnavs, rom tkven ukve sor gzaze dadgebit. Me gisurebt, rom sor gzaze dadget. Es imas nishnavs, rom tkven ukve gaginatsdebat goneba. Moklet ase chemokargebo, dasasruls miuakhloda chveni taros kashla da visaubret toksiur urtiertobaze. Gamoqadet tkveni madlierba videos kvemot da like-et, moizonet, titoli tkveni mozoneba. Omnișnolovanisia, tu ești imitor, tu ești repulup, tu ești informația asta, ești madlireba, auzibat unde am ochat, tot aros mimart. Tu ești titoli laiki, nișnolovanie, ce ești imitor, tu ești motivație, tu ești reșiram din germe, da, uite, ai am uzarmazari auditorii, stina și mi-e zaliam si am uneps. Zaliam si am uneps, ma gram, handahan, aris, este din momente birom, arvar hasiace. Nu, ha, hohte, bite, ha, od, mi-e robot, arvar, da. Andros vici rom, ragaz melodebit, ragaz elodebit, ragaz informația elodebit, da, mainz vždebit, mainz gesaubrebit, mainz vșlitaros. Azi roce mă gargebot, kveni titeuli laiki, ce-mi vizare, didi motivația. Romare es, albat, didi hani agarik neboda, kveni arhi. Madlot pelas, titeuli moțonebis tuis, madlobat kven pelas, rom migurat, rom mismet, ce-mi erd gulum smenelebo, didi madlobat pelas kven. Ეხლა კი რა შეეხება პერსონალურად, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, ეს იყო საჯარო გაშლა. Და პერსონალურად, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელიც გაწყობთ. Რომელიც გაქვთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. Აი იქ მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არის საშუალებით, გავშლით ონლაინში ტაროს თქვენთვის. Უშუალოდ თქვენ დასვათ ტაროსთან შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. Უშუალოდ იმ პასუხებზე, იმ შეკითხვებზე, რაც გაინტერესებთ. Minda gisurot jamtheloba, bedinereba, kargatqopna da ftis shezemna konodet. Sulier simshvides gisurvebt, sulis sijansages gisurvebt da bedinerebi qopeliqavit. Momoval shekhvedramde.